საგამომშვიდობის პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ორი დღეა საქართველოში ვიზიტით იმყოფება. შეხვდა პრეზიდენტს, პრემიერს, ოპოზიციას. ყველა ჯგუფთან 12 პუნქტიანი გეგმა და პოლიტპატიმრების პრობლემატიკა განიხილა. პოლონეთი ეძებს გზებს საქართველოს დასახმარებლად, თუმცა მეგობარ სახელმწიფოს შემხვედრი ნაბიჯები პირველ რიგში ქართული ოცნებისგან შეჭდება. საქართველოშია საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრიც. ვიზიტი დღეს და მესამე სექტორთან შეხვედრით დაიწყო. დასავლეთი შეშფოთებულია იმ პროცესებით, რომელიც საქართველოში ხდება. დემოკრატიული პროცესები არის შენელებული. ეს კატრინ კოლონა მარასამთავრობოებთან მსჯელობის შემდეგ განაცხადა. მოგვიანებით დიპლომატი ქართველ კოლეგას საგარეო საქმეთა სამინისტროში ესტუმრა. ახლა უკვე საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი პრეზიდენტის ადმინისტრაციისკენ მიემართება. იქ ფრანგ დიპლომატს საპროტესტო ბანერებით ხვდებიან. ადგილზე ნიკა გვარამიას მხარდამჭერები არიან შეკრებილები და დახმარებას თხოვენ კატრინ კოლონას, რომ იქნებ მან მაინც აუხსნას და დაანახოს სალომე ზურაბიშვილს იმ ნიკა გვარამიას შეწყალების აუცილებლობა, სადაც ყველა ერთიანია და ყველა ერთადერთს და ხელისუფლების არაშაულს ხედავს. აშკარაა გზავნილები და მხარდაჭერა, რომელსაც ქართველი ხალხი იღებს და ცხადია კრიტიკაც, რომელსაც იმსახურებს საქართველოს ხელისუფლება. ყველა პარტნიორი ხაზგასმით მიჯნავს ერთმანეთისგან საქართველოს მოქალაქეებსა და ქართულ ოცნებას. ეს დღის სტუმარია მედია მამისეიშვილი. საუბრობთ საქართველოს მხარდამჭერ მოწოდებებზე და ხელისუფლებაზე, რომელიც პარტნიორებისგან ისევ მხოლოდ ობიექტურ კრიტიკას იღებს. მოვლენათა ეპიცენტრია ახლა პრეზიდენტის სასახლე, სადაც ელოდებიან საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრს. იქ დიპლომატი წუთი წუთზე გამოჩნდება და დაიწყება შეხვედრა სალომე ზურაბიშვილთან. იქ არის აქციაც მიმდინარეობს ამ წუთებში. სამოქალაქო აქტივისტები, ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობის წევრები საპროტესტო ბანერებით არიან მისული. რა ხდება ადგილზე? მოლოდინი არის უკვე, რომ წუთი წუთზე მივა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. ზურა, გისმენთ, როგორც ვიცით, უკვე ადგილზეა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, რა ხდება მანდ? კი, დეა, კატრინ კოლონა ამ წუთებში შემოვიდა სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაციაში და სწორედ ახლა შევიდა ის პრეზიდენტის სასახლეში და სულ რამდენიმე წუთში დაიწყება შეხვედრა, სწორედ უმაღლესი დონის შეხვედრა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრსა და სალომე ზურაბიშვილს შორის. თუმცა მანამდე, როდესაც შემოვიდა მანქანით საგარეო საქმეთა მინისტრი, მას ბანერებით დახვდნენ აქ სამოქალაქო აქტივისტები, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, სტუდენტები, რომელთა მთავარი მოთხოვნაც არის ნიკა გვარამიას თავისუფლება. სანამ ესკორტი მოდიოდა სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაციასთან, ფაქტობრივად მთელი გზის გაყოლებაზე იდგნენ სწორედ ბანერებით აქ მოსული პირები და სხვადასხვა ენაზე შესრულებული ბანერებით, მათ შორის ფრანგულადაც ითხოვდნენ და ცდილობდნენ, რომ ყურადღება მიექციათ საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის. და თქვენ ხედავთ, რომ მთავარი წარწერა, რაც არის ამ ბანერებზე და იკითხება სამ ენაზე, ეს არის ის, რომ ნიკა გვარამი არის პოლიტიკური პატიმარი და აუცილებლად გათავისუფლება პოლიტპატიმრების არის მნიშვნელოვანი. ფრანგულადაც უთხარით პრეზიდენტს, რომ გათავისუფლოს პოლიტპატიმრები. ეს არის დღევანდელი მხარდამჭერი აქციის მთავარი სლოგანი და შესაბამისად გამომდინარე იქედან, რომ სალომე ზურაბიშვილს საფრანგეთთან განსაკუთრებული კავშირები აქვს. აქ შეკრებილი საზოგადოება ფიქრობს, რომ ამ კუთხით მათი გზავნილი უნდა იყოს გაგონილი და მნიშვნელოვანი იქნება მით უფრო იმ ფონზე, როდესაც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში სალომე ზურაბიშვილი გამოირჩევა აქცენტებით, რომელიც აკრიტიკებს ხელისუფლებას თავისი პოლიტიკის გამო. თუმცა ამის მიღვა ჩვენ ვერ ვნახეთ ქმედითი ნაბიჯები, რაც გულისხმობს იმ ერთადერთი ბერკეტის გამოყენებას, რაც აქვს პრეზიდენტს. ეს არის შეწყალების ბერკეტი და ამით შესრულდება ფაქტობრივად ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა 12 პუნქტიან გეგმაში, რაც ნიშნავს პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება. საპროტესტო აქცია ისევ გრძელდება ნიკა გვარამიას ფოტოებით და ბანერებით. ისევ რჩებიან აქ სამოქალაქო აქტივისტები და დიდი ალბათობით ისინი დარჩებიან აქ მანამ, სანამ დასრულდება მაღალი დონის შეხვედრა. ჩვენ არ ვიცით, რა მოხდება, რა აქცენტები გაკეთება უშუალოდ შეხვედრის დროს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. თუმცა, როდესაც დატოვებს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამ ტერიტორიას, მას ისევ მოუწევს ჩაიაროს ქუჩაზე, სადაც მას დახვდებიან აქტივისტები, პოლიტიკოსები და ისევ თავისი პლაკატებით ეტყვიან, რომ ნიკა გვარამია უნდა იყოს თავისუფალი. ზურა პეტროსიანი მუშაობს პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან. რა საკვირველია მოვლენების განვითარების შესაბამისად საჭიროების შემთხვევაში ჩვენ დაგიბრუნდებით ჩვენ პირდაპირ ეთერში. საინტერესოა, როგორი გზავნილები ექნება საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ამჯერად პრეზიდენტთან მიმართებაში. ამ დეტალებს ჩვენ ოდნავ მოგვიანებით გავიგებთ. იქამდე კი შეხვედრა იყო ფრანგი დიპლომატის მესამე სექტორთან, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ისაუბრა მან იმაზე, თუ რა მდგომარეობაა საქართველოში და ამის შემდგომ გააკეთა მოკლე განმარტება და მან არ დამალა, რომ
უპრომეთ წინსვლას ელოდებიან კოლეგები პარტნიორები საქართველოს მხრიდან და რომ უნიშნელოვანესია სწორი ნაბიჯების გადადგმა ახლა იმ ისტორიულად მნიშვნელოვან კონტექსტში და დროში რომელშიც იმყოფება საქართველო მოდით ნახოთ ეს კომენტარი და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ მსჯელობა ჩვენ ცალსახად ყველამ გავამახვილეთ ყურადღება საზოგადოებრივ განწყობებზე იმაზე რომ ევროინტეგრაციის იდეას საქართველოში აქვს აბსოლუტური მხარდაჭერა 80%-ამდე მხარდაჭერა რა თქმა უნდა ვისაუბრეთ იმაზე რომ ბოლო წლების განმავლობაში ხელისუფლების ქმედებები თუ განცხადებები კონფლიქტში მოდის ქართული ხალხის განცხადებულ მიზანთან ნიკა გვარამიას პატიმრობაზეც ვისაუბრეთ ამ საქმეზეც ვისაუბრეთ ზოგადად ის იყო საკმაოდ კარგად ინფორმირებული ყველა მოვლენის თაობაზე უთხარით რომ პრეზიდენტს მივმართეთ თხოვნით შეწყალების თაობაზე რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი გზავნილი იყო რომ ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ მივიღოთ სტატუსი ხომ წლის ბოლოს საქართველოს მოქალაქეებმა რომლებიც იბრძვიან რომლებიც აკეთებენ ყველაფერს იმისთვის რომ საქართველო გახდეს ევროპული ქვეყანა და ევროკავშირის წევრი ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა ეს სტატუსი უნდა მივიღოთ მაგრამ ამავდროულად როდესაც საუბრობდით გამოწვევებზე რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი თემა იყო დემოკრატიული რეფორმები ის გამოწვევები რაც გვაქვს სასამართლოში და ასევე ნიკა გვარამიას საქმე მნიშვნელოვანია ძალიან ამ 12 რეკომენდაციის შესრულება ამაზე იყო ხაზგასმა და ჩვენც რა თქმა უნდა ვისაუბრეთ არსებულ გამოწვევებზე, მაგრამ თავარი თუ ხოვნა, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან იყო ის, რომ წლის ბოლოს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის კანდიდატის სტატუსის მიღება და ამაში მხარდაჭერა ვთხოვეთ. რამდენიმე საკითხზე ვისაუბრეთ, ეს იყო მათ შორის სასამართლოში არსებულ პრობლემებზე, მედიის თავისუფლების და ნიკა გვარამიას საკითხი იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც ვისაუბრეთ. ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, საუბარი შეეხებოდა იმას, რა პერსპექტივები აქვს ქვეყანას, რომ მიიღოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, რომელიც წლის ბოლოსთვის უნდა გაირკვეს და რა პრობლემებია და რა გამოწვევებია ქვეყანაში და რაც შეიძლება ხელის შემშრელი იყოს ამ პროცესში. ამიტომ ჩვენი ძირითადი გზავნილები ეს იყო, რომ რა შეიძლება გაკეთდეს და რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ქვეყანა მიიღოს ეს სტატუსი. ჩვენ შევეხეთ სხვა საკითხს, რომელიც დღეს აქტუალურია და რომელიც მიემართება მათ შორის 12 პუნქტს. ჩემი ქვეყანა და ევროკავშირი შეშფოთებულია იმით, რაც ხდებოდა პარლამენტში კანონის განხილვის დროს. ჩვენ ვნახეთ პროტესტი, ასევე ღიად დაუჭირეთ მხარი ამ მოვლენებს. მე ვიცი, რომ თქვენ გსურთ მშვიდობა და უკეთესი დემოკრატია. აქედან გამომდინარე პროტესტმა შედეგი გამოიღო. უფრო მეტიც, პრეზიდენტმა მაკრონმა ქართველ ხალხს მხარდაჭერა გამოუცხადა. ეს იყო სპონტანური გამოსვლა, განსაკუთრებით ახალგაზრდების. ევროინტეგრაციის გზაზე მთავარია დემოკრატია, კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებების პატივის თემა და დაცვა, ასევე მედია თავისუფლება. ეს ყველაფერი შავით თეთრზე წერია, რომელსაც საქართველო უნდა გაყვეს. მე აუცილებლად ვისაუბრებ ყველა ამ საკითხზე მთავრობის წარმომადგენლებთან, თუმცა საჯარო დამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. მაშ ასე ჩვენ მოვისმინეთ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების განცხადებები შეხვედრის შემდგომ საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ჯერ შეხვდა მესამე სექტორს, შემდგომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს, ახლა უკვე ხვდება საქართველოს პრეზიდენტს და რიგში შემდეგი არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ახლა ვისაუბრებთ ამ თემებზე და თუ რა მოწოდებები გვესმის ჩვენ პარტნიორების მხრიდან. მოდით დავიწყოთ ჩართვით. დათო სიხარულიძე ხაზია, როგორც ვიცი უკვე საქართველოს ყოფილი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მოგესალმებით ბატონო დავით, პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობა. მოკლედში ორი დღეა პარტნიორები ვიზიტს მართავენ საქართველოში სხვადასხვა შეხვედრებს, სადაც პრინციპში ძალიან აშკარა მოწოდებები და ძალიან ცალსახა კრიტიკა, რომელსაც იღებს საქართველოს ხელისუფლება. ეს რისი ნიშანია, როდესაც პარტნიორები პირდაპირ ამბობენ, რომ საქართველო კი მათთვის არის უმნიშვნელოვანი პარტნიორი, მაგრამ საჭიროა შემხვედრი ნაბიჯები და მზაობა. უნებრივია ხა ეს რაც ხდება არის დიპლომატიური ძალისხმევის ნაწილი, რომელსაც ჩვენი მეგობრები მიმართავენ იმისათვის, რომ საქართველომ წინ წაიწიოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ეს როგორც ახლა ყველა ამბობს, ხო, მათ შორის აი საფრანგეთის, გერმანიის იმ ქვეყნების წარმომადგენლები, რომლებიც მეტნაკლებად სკეპტიკურად იყვნენ ყოველ შემთხვევაში ვადებთან მაინც გაწყობილი, ხო, საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის ვადებთან მაინც იყვნენ გაწყობილი სკეპტიკურად. უკრაინაში რუსულმა ინტერვენციამ და უკრაინის გმირულმა ბრძოლამ პრაქტიკულად შეცვალა მიდგომა და ყველასთვის ძალიან კაფიოდ გამოაჩინა რამდენად მნიშვნელოვანია ერთიანი თავისუფალი და მშვიდობიანი ევროპის ფორმირება, რომლის ნაწილი საქართველო უნდა იყოს. კიდევ დამატებითი სტიმული ამას შეძინა სწორედ აი მარტში, რაც მოხდა საქართველოში.
თელმა მსოფლიომ დაინახა. ეს არის უდიდესი დამსახურება ყველა იმ ადამიანის, ვინც იმ დღეებში იქ იდგა და აპროტესტებდა ამ რუსულ კანონს. Და ამით არამხოლოდ ამ რუსულ კანონს აპროტესტებდა, არამედ აპროტესტებდა იმ გზას, რომელსაც დაადგა ხო საქართველოს ქართული ოცნება, საქართველო ექცია რუსული მართველობის ტიპის ქვეყნა. Ეს არის ხო რაც კორუმპირებული ავტორიტარული მართველობა, რომელშიც მოქმედებს აი ესეთი ტიპის კანონები და სწორედ ამით მთლიანად ყველანაირი პერსპექტივის მოკვლა ჩვენთვის, ჩვენი შვილების თაობისთვის და მთლიანად საქართველოს მომავალი პერსპექტივის განადგურება იყო და რაც იყო ამოცანა ხო მთლიანად ამ კანონის და აი ამ ეს არის მიზანი. Ამიტომ და პრინციპში ყველა კათინაური რასაც იღებს საქართველო ახლა ამ ეტაპზე პარტნიორებისგან ამ ყველაფერს იმსახურებს ქართველი ხალხი და ამას ამბობენ კიდეც ჩვენი დასავლელი მეგობრები რომ თუ რაიმე წისვლა არის ეს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების თავგანწირვის და ბრძოლის ხარჯზე. მაგრამ საპირისპიროს ამბობენ ხელისუფლების შემთხვევაში ანუ კონტრასტი ძალიან აშკარაა ახლა ხო? Ძალიან აშკარაა ეს კონტრასტი და საბოლოო ჯამში იცით დეა მაინც საერთაშორისო ურთიერთობებში მნიშვნელობა აქვს რა თქმა უნდა მთავრობას და თუ მთავრობამ არ გადადგა შესაბამისი ნაბიჯები მიუხედავად იმისა რომ ეს არის აშკარაა ყველასთვის რომ ეს არის ამ რეჟიმის ივანიშვილის რეჟიმის მიზანმიმართული მცდელობა რომ პოლიტიკური და ეკონომიკური მანიპულაციების ბერკეტების გამოყენებით და მანიპულაციების გზით შემოატრიალოს და უკუაგდოს ქართველი ერის არჩევანი. ეს 85% რომელიც ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციას უჭერს მხარს, ეს ხალხი კი არ უჭერს აი რაღაც უცხოეთში სასიარულო ცელოფანის პარკებით სირბილი კი არ უნდა ამ ადამიანებს. ეს ადამიანები ეს 85% სწორედ უჭერს ევროპული ტიპის სახელმწიფო მართველობის, სახელმწიფო სისტემის შექმნას მხარს. რასაც ეს 89 ხო რაც აჩვენა აი რა ისკულება სულ ბოლოს. ხო ბოლო ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ ეს არის ძალიან კაფიოდ განცხადებული ქართველი ერის ნება. მეორე მხრივ რა ვხედავთ ჩვენ? ჩვენ ვხედავთ ანტიდასავლურ პროპაგანდას, ჩვენ ვხედავთ აი ამ შეთქმულების რუსული ტიპის შეთქმულების ხშირ შეთქმულების თეორიებს რომ არსებობს რაღაცა გლობალური ომის პარტია, რომ ვიღაცები ცდილობენ საქართველოს ომში ჩათრევას. ათასი სისულელე და ბოდოა გვესმის. ეს არის მარტო მიმართული რაღაცა რადიკალიზა საზოგადოებაში განხეთქილების შეტანისადმი, რადიკალიზაციისთვის და რას ემსახურება ეს რადიკალიზაცია? ეს რადიკალიზაცია ემსახურება ავტორიტარული რეჟიმის გამტკიცებას. ეს არის კლასიკური პოლიტიკური ტექნოლოგია, რომელსაც იყენებენ ავტორიტარები, რომლებიც ცდილობენ იმის ნაცვლად, რომ რაღაცა ხიდები ააშენონ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებს შორის, პირიქით ესენი ცდილობენ საზოგადოებას შეიძლება ეს რადიკალიზაცია შეიტანონ და რაღაცა მარგინალური ჯგუფები წაახალისონ. თქვენ რასაც უყურებთ, ხო, ეს წლები რასაც უყურებთ ჩვენ ყველა, ხედავთ კარგად დაფინანსებულ ანტიდასავლურ ქართული ოცნების და ივანიშვილის მიერ დაფინანსებულ ანტიდასავლურ ანტიამერიკულ ჯგუფებს, რომელთა მოსაზრებები არ შეესაბამება საქართველოს მოსახლეობის 99 იყო ხო ბოლო პროცენტი მათ მოსაზრებებს და ცდილობენ რომ აი ეს იყოს ესე თქვა ნაწილი იმ პოლიტიკური მანიპულაციებისა, რომლითაც ისინი ცდილობენ შეცვალონ ქართველი ერის არჩევანი, ჩაანაცვლონ ის რაღაცა აი რუსული ტიპის მართველობით. კი, და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ხელისუფლების ქცევაში, რომელიც არ იცვლება პრინციპში უარესდება, აი სულ ბოლოს, რის შესახებაც გუშინ შევიტყვეთ ინფორმაცია, საქართველოს ხელისუფლებამ უკრაინელი ბავშვების რუსეთში ძალადობრივი დეპორტაციის წინააღმდეგ მიღებულ რეზოლუციას მხარი არ დაუჭირა და დღეს მაგალითად ქართული ოცნების ლიდერები, დელეგაციის წევრები ამბობდნენ, რომ უფრო მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი საქმეები გვქონდა მოსაგვარებელია და ამიტომ ამ კენჭისყრაზე ჩვენ ვერ დავრჩით და წამოვედით. ეს ხომ არის კიდევ ერთი უარი უკრაინას სამიმართებაში, კიდევ ერთხელ უგულებელ ყოფა იმ პრობლემის, რომელიც ყველას ეხება და პირველ რიგში ძალიან ნაცნობია ხო საქართველოსთვის. აკეთებს თუ არა ახლა ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება ყველაფერს იმისთვის, რომ ისევ იგივე წრეზე წავიდეს და ისევ საბოტაჟის გზაა ეს ევროპული მომავლის? ის ყველა ბოლო ქმედებები აშკარად ადასტურებს იმას, რომ ისინი ცდილობენ ტორპედირებას საქართველოს ევროატლანტიკური და ევროპული ინტეგრაციის პერსპექტივისა.
Amis, ყველაზე მკაფიო, ხო, ყველაზე აშკარა დადასტურება იყო ეს რუსული კანონი, რომელიც მათ შემოიტანეს, რომელიც არანაირი, ასე ვთქვათ, ლოგიკა, პოლიტიკური ლოგიკა არ არსებობდა და ერთადერთი, რითაც შეიძლება ეს ავხსნათ, იყო, რომ ეს იყო პირდაპირი და აშკარა მცდელობა, რომ ტორპედირება მოეხდინათ აი ამ პროცესისა. Rato ar moțonte procese, ar moțonte procese, imitor, Europul integrația, Euroatlanticul integrația, gulismul democratul martolobas, corupție și înțirebas, clanuri martolobi, sa acuetas, da, se și de fi. Rați, eseți, în a odăgeva, mat, heduas, robor sa cartulus, heda, nisem, eseți, es hedua gahlot, rați clanuri, corumpire buli, leptocratul martolobi, cone, sa hemțipo. Am uitat, soret, ეს კიდევ ერთხელ აშკარა იყო, რაც მართალია ამის შემდგომ, მას შემდეგ რაც მთავრობა მიიღო ის პასუხი, რაც მიიღო ქართველი ხალხისაგან, ისინი მიხვდნენ, რომ ახლა უფრო რაღაცა მეტად მნიშვნელოვანია, რომ რაღაც ილუზია შექმნენ, თითქოს რაღაცა მოქმედებებზე არიან გადასულები. ეს ვიზიტები, რომლებსაც აკეთებს, ხო, აი იყო ბრუსელში ვიზიტი, მაგრამ მეორე მხრივ არაფერი ამ ვიზიტებზე არ მიაქვს. 12 პუნქტის შესრულების მიმართულებით არის ძალიან მძიმე ვითარება, არასამთავრობო, რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ აი ახლა რამდენიმე დღის უკან გამოაქვეყნა სწორედ ანგარიში აი ამ 12 პუნქტის შესრულებაზე და ძალიან მძიმე ვითარებაა, ხო, განსაკუთრებით სასამართლო რეფორმის მიმართულებით, განსაკუთრებით აი დეოლიგარქიზაციის და ყავს პოლიტიკური პატიმრები, ნიკა გვარამია მაგალითად ზის ციხეში ისეთი ბრალდებით, რომელი ბრალდებითაც საქართველოს უახლეს ისტორიაში არც ერთი ადამიანი არასოდეს არ მჯდარა ციხეში, საერთოდ სისხლის სამართლის საქმეთაც არავის არ განუხილია, ხო, ასეთი ტიპის საქმე არის სრული აბსურდი და რო ეს კიდევ ერთხელ ხას უსვამს იმას, რომ ეს აქტიობები და ის რიტორიკა, რომელიც აი ამ მარტის მოვლენების, მარტის გამოსვლების მერე მთავრობა მიიღო, აბსოლუტურად არ არის ადეკვატური იმისი, მათი ქმედებების. მათი ქმედებები მიმართულია ისე გრძელდება ის, რომ არანაირი პროგრესი, არანაირი სერიოზული წინსვლა ამ მიმართულებით არ აქვს. ძალიან სამწუხაროა და ამას ყველა ხედავს. ბუნებრივია, ტექნიკური ნაწილია ძალიან მნიშვნელოვანია და ეს 12 პუნქტის შესრულება, ყოველ შემთხვევაში სრული შესრულება თუ არა, ყოველ შემთხვევაში ის მაინც პოლიტიკური ხაზი მაინც უნდა იყოს, ხო, კაფიო და აშკარა, რომ ცდილობს მთავრობა, ცდილობს ხელისუფლება ამის შესრულებას. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია, მერწმუნე დია, ზოგადად ევროპელობა, მთავრობის ევროპელობა, არის თუ არა ეს მთავრობა ხელისუფლება, არის თუ არა პარლამენტი ევროპულად მოაზროვნე. კიდევ დიდი ალბათობით გადამწყვეტი ფაქტორი იქნება სწორედ იმ საკითხში, მივიღებთ თუ არა ჩვენ კანდიდატის სტატუსს და ერთგვარად რომ შევაჯამოთ, ბატონო დავით, აი რასაც ახლა ვხედავთ რა ფონსაც, 12 პუნქტიანი გეგმის უმეტესი ნაწილი შეუსრულებელია, ან ქართულ მოცნება მის სათავისოდ გამოიყენა და სათავისოდ მიიღო სხვადასხვა კანონები. აი ამ ფონზე ეს პერსპექტივა რამდენად რეალურია, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი წელია და უმნიშვნელოვანეს პასუხს ველოდებით. О, ай да, მნიშვნელოვანი წელი არის. აქ მე დარწმუნებული ვარ, რომ მოლდოვას და უკრაინას მოლდოვა და უკრაინა გადავლენ შემდეგ ეტაპზე. მიუხედავად, ასე ვთქვათ, იქ აშკარაა, რომ ხელისუფლების მცდელობა, კაფიო მცდელობა იმისი, რომ იყოს წინსვლა ყველა იმ პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ იმ რეფორმებთან დაკავშირებით, რომელიც მნიშვნელოვანია. ჩვენთან აქ არის სავალალო მდგომარეობა, გარდა ამ 12 პუნქტისა და ტექნიკური იმ საკითხებისა, ხო, აი ამ რეფორმების საკითხებისა, ზოგადად აი ეს რიტორიკა, რომელიც თავრობიდან მოდის, აი ეს სიდებილე, აი სხვა სიტყვას ვერ ვიტყვი, აი ეს სიბრიყვე, სიჩლუნგე, აი ეს ჩლუნგი პროპაგანდა, რაც შეეხება აი ამ, რომ არსებობს გლობალური ომის პარტია, ეს გლობალური ბოროტი ომის პარტია ცდილობს და ყველანაირი ძალისხმევა არის და ჩაითრიო საქართველო ომში, აი ამის
Hamasul ხელისუფლება laparacops, რომელსაც დარწმუნებული ვარ, დიდ ნაწილს თვითონაც არ ჯერავს და საკმაოდ ცინიკურად არიან გაწყობილი. Ხო, ამის რა გლობალური ომის პარტია, რა შეთქმულებების თეორია, რა საქართველოს ომში ჩათრევა, აბსურდები, სრული აბსურდია ეს. Მაგრამ ამის საუბარი სწორედ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი იმისი, რომ ეს ხელისუფლება არ არის ევროპულად მოაზრონ, ეს ხელისუფლება არ არის ხელისუფლება, რომელსაც რეალურად სურს საქართველოს ევროპული გზაზე სიარული, საქართველოს წაყვანა ევროპულ გზაზე. Აი, ხო გახსოვთ, აი რა ვიცი, ამ წლების განმავლობაში უამრავი ასეთი თაღლითური, ვირეშმაკული, აი ყველაზე კაი ქართული კაი სიტყვა, ვირეშმაკული საკითხები დაგროვდა. Აი გახსოვთ მაგალითად გარეჯის საკითხი და ატეხეს ერთი ამბავი ისტერიკები, ორი პატიოსანი საჯარო მოხელე, რომელსაც წლები დახარჯული საქართველოს სამსახურში ჩააგდეს ციხეში, ვიღაცა ვიგინდა რა მოიყვანეს, რომელსაც ნახევარი რა ჩააჩუქეს და რაღაც თვითონ რუკა მოიტანეს, იმის მერე რამდენჯერმე იყვნენ აზერბაიჯანში ვიზიტად, რამე განა დაიძრა, განა იმას რამე ფასეული ჰქონდა იმ რუკას, ან რაღაც აღმიმართულებით. Ეს ხო აშკარაა დღეს უკვე ყველა ის. Კი, და ძალიან ბევრი მაგალითია უკვე დაგროვილი ქართული ოცნების ამ დანაშაულებრივი გეგმის მოსაზრებას. Თან დავასრულოთ, რომ შეაჯამოთ სამწუხარო დრო მეწურება, თუ გსურთ რაიმეს დამატება, გაძლევთ დროს და შემდგომ უნდა. Დიდი მადლობა, ჩვენ აუცილებლად გვექნება დრო იმისთვის, რომ უფრო მეტად გავშალოთ სხვადასხვა საკითხები. დავით ციხარულიძე გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში, ახლა უკვე სტუდიაში ვინაცვლებთ, სადაც სერგო ჩიხლაძე არის ჩვენთან ერთად. ის დღეს შეხვდა პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრს და ჩვენ ვიცით, რომ 12 პუნქტიან გეგმაზე, პოლიტპატიმრებზე, ბევრ სხვადასხვა პრობლემატურ საკითხზე იყო საუბარი, რაც არის ბარიერი საქართველოსთვის, რის გამოც ვერ ხვდებით ჩვენ ევროპული ოჯახის წევრი. მოკლედ, დღეს რა მთავარი პოზიციები გამოიკვეთა, როგორი იყო თქვენი ხედვა და პრინციპში პარტნიორების დამოკიდებულება არის ყველაზე მეტად საინტერესო, აი ამ შეხვედრაზე რა გამოჩნდა? Მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმა მთავარის მაყურებელს. Ნუ ალბათ ახალს არაფერს ვიტყვი, თუ ვიტყვი რომ ეს არის რაღაცა ის აქსიომა, ხო, აუცილებელი, რაც მოყვება ყოველთვის ასეთ შეხვედრებს, ეს არის 12 რეკომენდაციის შესრულება, ხო? ანუ ამაზე არავინ არ დაობს, ამას კითხვის ნიშნის ქვეშ არავინ აყენებს, რომ რეკომენდაციების შესრულების გარეშე რაღაც სასწაული ვერ მოხდება და აი პირდაპირ ციტირებაც რომ მოვიყვანო ბატონი მინისტრის, პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის, მან თქვა რომ აი რაღაცა უცებ მოწმენდილი ცისფერი ციდან ასე თავისით არ ჩამოვარდება არაფერი, თუ რეალურად არ არის შესრულებული ის რეკომენდაციები, თუ რეალურად ის რეფორმები არ არის დაწყებული, ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ნაწილი მაინც. ასე რომ ორი ძირითადი მიმართულება, რაზეც მანხაზი გაუსვა, ეს იყო რეკომენდაციების შესრულება, სამი უბრალოდ რეკომენდაციების შესრულება, მეორე ეს იყო რომ რეკომენდაციების შესრულებასთან ერთად აუცილებელია ქართული ოცნების, ხელისუფლების პოლიტიკური სურვილი დაინახოს ევროკავშირმა, რომ მას უნდა როგორც ხელისუფლებას რომ შევიდეს ევროკავშირის სამწუხაროდ, აი პირდაპირ თქვა ხო და რა თქმა უნდა ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ რაღაცა ევროპარლამენტარების რაღაც ომის პარტიის წევრებად მოხსენიებით, რაღაცა კრიმინალებად მოხსენიებით, დასავლურ პარტნიორებზე თავდასხმით, უკრაინის ხელისუფლებაზე თავდასხმით, რა თქმა უნდა ეს პოლიტიკური ნება ვერ გამოჩნდება. ამიტომ არა თუ 12 რეკომენდაციის შესრულება, არამედ აი ეს პოლიტიკური ნებაც, ხო, უნდა იყოს ასე ვთქვათ დანახული ჩვენი პარტნიორების ხრიდან. და მესამე მნიშვნელოვანი თემა ეს, რა თქმა უნდა, ხაზგასმით, პრინციპში ამით დავიწყეთ საუბარი, ეს იყო პოლიტიკური პატიმრების თემა და ბატონმა მინისტრმა პირდაპირ ახსენა, რომ მე სამივე უმაღლეს პირს, რომელსაც შევხვდი, საქართველოს პრეზიდენტ, პრემიერ-მინისტრ, საგარეო საქმეთა მინისტრს, ყველგან დავაყენე ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საკითხი და რა თქმა უნდა ამ თემებსაც შევეხეთ, ისევე როგორც ნიკა გვარამიას საკითხს შევეხეთ და პირადად პრეზიდენტის ნეგატიური, საქართველოს პრეზიდენტის ნეგატიური როლი მე პირადად ვახსენე, რომ აი ეს მოლოდინები, მცდარი მოლოდინების შექმნა შესაბამისად შემდეგ არ შეასრულა არა ერთი რეკომენდაცია, რომელიც მოუწოდებდა მას თავისი უფლისხმეტყველებული უფლების გამოყენებას ნიკასთან მიმართებაში და მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში და ნუ შესაბამისად პირადად
ვთქვათ, მე ძალიან ხაზი გაუსვივ, ხალხთან პრეზიდენტის ნეგატიურ როლს ამ შემთხვევაში. აი, პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი რას ამბობდა სახელმწიფოს სხვადასხვა შტოს წარმომადგენელთან შეხვედრის დეტალებზე, აი თქვენ თქვით, რომ პოლიტპატიმრების საკითხი იყო ძალიან აქტუალური. ამ შემთხვევაში ქართული ეცნობის პოზიციონირება როგორი იყო და რამდენად იმედგაცრუებული ან კმაყოფილი დარჩა ამ პოზიციით ჩვენი პოლონელი მეგობარი? აი, ამ საკითხზე პირდაპირ გეტყვით, ხა არ გაუთქვამს იმ შეხვედრების და ვთქვათ, ვინ რა უპასუხა ამაზე. თუმცა შთაბეჭდილება, ნუ პირველ რიგში მას უნდა და ჩვენი ოპოზიციური პარტიებისგან, რამდენიმე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ვხავით, ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენეული ხედვა მოესმინა მოვლენების და ნუ თუმცა რიტორიკა, რომელსაც ვთქვათ, ის ავითარებდა ან თუნდაც დამოკიდა, თუნდაც ის ფრაზები, რომ თუ არ შესრულდა თავისით თავზე არაფერი დაგეცემა ციდან, ხო, მოწმენდილი ციდან, ეს იმას ნიშნავს, რომ იყო გარკვეული ასე ვთქვათ დებატები მათ შორის, იმიტომ რომ ჩვენ ხომ ვხედავთ ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებას და თუნდაც საერთო ბრიფინგებზეც, როდესაც ამბობენ, რომ რეკომენდაციების უმეტესი ნაწილი შევასრულეთ, ხო, იგივეს ამბობენ ისინი დახურულ კაცმ, იმიტომ რომ როდესაც თანდასწრებით, აი მინისტრის საგარეო საქმეთა უცხო ქვეყნის თანდასწრებითაც იგივეს ამბობ, ხო, ნუ შესაბამისად იგივეს ამბობ, ხო, მასთან შეხვედრაზე, რაც საჯაროდ გამოგვაქვს, ხო, შეხოში ის არის, რაც ხო შეიძლება არ გამოიტანო საჯაროდ ის, რაც ისაუბრე კარს მიღმა, მაგრამ რაც საჯაროდ გამოგვაქვს, ის ნამდვილად ის არის, რაც შეიძლება საუბრი. ამიტომ ისინი, ხო, ქართული ოცნების წარმომადგენლები, აი დღესაც საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან უბრალოდ ეს იყო, რომ აი ჩვენ შევასრულეთ, ჩვენ უმეტესობა შევასრულეთ, ამოვწურეთ თითქმის და ასე შემდეგ. მაგრამ ამ სიტყვებს მიღმა პარტნიორები ხომ ძალიან კარგად ხედავენ, რომ არ დგას კონკრეტული მოქმედებები. არის 12 პუნქტიანი გეგმა, ევროპული სახელმძღვანელო, რაც დაგვახლოებს ჩვენ ევროპულ ოჯახთან, მაგრამ ქართული ოცნება არაფერს აკეთებს და ეს არ არის ის, რასაც ოპოზიციური მედია ამბობს, საქართველოში ოპოზიციური პარტიები ან მესამე სექტორი. ამას ხომ თავადაც ხედავენ პარტნიორები, ანუ ეს დამოკიდებულება ხომ აქვთ, რომ მათთვისაც ცხადია, რომ ამ ხრივ უმეტესად წინსვლა არ არის ქართული ოცნების მხრიდან? არა, ამას პირდაპირ გვეუბნებიან ჩვენი პარტნიორები ხშირად ახაც ჩამოსულებით და როდესაც ჩვენ თქვა სტრასბურგში, ბრიუსელში ან ევროპის დედაქალაქებში ვართ, ნუ ეს მათ იციან, ხო, და სხვა შორის სანამ ჩვენ დავიწყებთ ხოლმე საუბარს, თვითონვე იწყებენ იმ მოცემულობის ასახვით, რაც არის. ამიტომ მათ ყველაზე კარგად იციან, რომ ჯერ ისეც პირველი, რომ ქართული ოცნება პასუხისმგებელი ამ რეფორმების განხორციელებაზე, ხო, და მე შეგახსენებთ, ხო, აი ერთი თვის წინ შევხვდით ასევე იგივე ვთქვათ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ქალბატონ მინისტრს, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს და მანაც იგივე თქვა, მე ზუსტად ვიცი, რომ თქვენ კი არა, ხელისუფლება პასუხისმგებელი, რაც არ ხდება იმ რეფორმებზე, თქვენ რომ იყოთ რეფორმებზე პასუხისმგებელი, მაშინ თქვენ ოპოზიცია არ იქნებოდ, იქნებოდ ხელისუფლება. ამიტომ ყველა ამას რატომ ამბობ, რომ ყველას აქვს გასნობიერებული, რომ ხელისუფლება პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე და უფრო მეტიც, არა მარტო ის, რომ აი რაღაცა შესრულდა, არ შესრულდა, ამას კიდევ დავარქოთ ასე ერთი პირობა ემატება, რომ გარდა აი ტექნიკური მხარისა, რომელიც შეუსრულებელია უდიდესი წილი, ხო, ფაქტურად ერთი რეკომენდაცია სრულად შესრულებული და ნახევარზე მეტი საერთოდ შეუსრულებელია, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვათ, მედია თავისუფლება, პოლიტპატიმრები, 19 აპრილი, მოსამართლეები და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად, გარდა ამისა, კიდევ არის პოლიტიკური მდგენელი, ხო? სურო აი ფაქტურად ესეთია განწყობა, რომ სურო მართლა ყველაფერი შეასრულო და სამწუხაროდ არასრულებს ქართული ოცნება. პოლიტიკური ნებაც კი არ ჩანს, რომ მას უნდა ევროკავშირისგან, ხო? ხა თუ აი წარმოვიდგინოთ სიტუაცია, რომ შეიძლება აი ვთქვათ არასრულებ, ხო, რაღაცებს არაკეთებ, სხვა სხვა მიზეზების გამო, ხო, აღარ ჩავალახა სიღრმეებში, მაგრამ ჰიპოთეტურად რო ავიღოთ, მაგრამ გინდოდეს, რომ მაინც მიიღო ეს სტატუსი და დაახლოვდა ევროპასთან, ხო? კონკრეტში ხო ლოგიკურია, რომ ეს ხალხი მაინც არ ლანძღო, ევროპა არ ლანძღო, ევროპარლამენტარები არ ლანძღო და პირიქით რაღაცა დადებით კონტექსტში მოიხსენიო, ხო, ეს ანტიდასავლური რიტორიკა. თუმცა საუბრობთ ქართული ოცნების თავისებურებებზე, კი, ოცნება არასდროს შემთხვევით არაფერს არ აკეთებს, მათ შორის შემთხვევითობა არ იყო რუსული კანონის შემთხვევითობა არ იყო ნიკა გვარამიას დაკავება ზუსტად მაშინ, როცა ეს კანდიდატის სტატუსზე განაცხადი წარმოადგენთ. ამიტომ აი პარტნიორებს რამდენად აქვთ ოპტიმიストური მოლოდინი ქართული ოცნებისგან? იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ამ ქვეყნის ხელისუფლებას ჩვენ ევროპისკენ არ მიყვართ და მით უფრო ღირსებით ევროპისკენ, როგორც ამას თავად ამბობთ. ჩვენი პოზიციაც ზუსტად ეს იყო, აი რას თქვენ ავითარებთ, დია,
da mastanat da sva sva kolegebtan kho nu an qola pers tuart havarkvi tavisi saheli kho mashin shevalt ragatsa upro kide upro ditqulshi spiralsh saidnats gamosavali ar aris kho chemi pozitsia da strategia gamashenobis pozitsia zustat es aris rom es khelisupleba is ki ara ro verasruleps arasruleps ragatsis gamosavlas aris rusuli rejimi davarkva tavisi saheli tu qobs tavisi saheli davarkvet mere gasagebi khteba rato aketebs imas rasats aketebs imtro rom rotsas rusuli Regimul chiar, hați cum dar și asurile pe am puncte, hați cum da ichne bi anti medasaulete da anti dasaulete taus da esma bida. Ai pierda pe uthari, ho baton ministru stres right ar moi din etro. Cartul iot ne ber realurat pro dasauleli roi costa, mas un dodes da aclo. Ban hai ichne boda mistui stundat, heli suple bișen al chune bismiznit, cu la zemom gebiani. Cum și asurile da uce pe am tormet puncte, imi tormet tormet puncte ceha, cu la vici troi, care perise tiare, rom se celebici de bat. Fiton am tormet puncte, Reformele, ce ileba, sunt copilele reformele, vidi drodace, deci, ai tormet puncte, ce s-a spus, bați, mahle, irti, tu izgamul, bați, ce ileba, e samuturu. Și ea s-a da, ma scoala pe schom, ce s-a numit, statusul ăsta, mirebda, da, și s-a numit, s-a trecat armă, uite, no, ce-mi dă, ce-mi ne vze, hot, vidi, alba, tu obi, ti se vei, hai, sunt leba, ce-i inarciu, nu-mi dă, rodusați, Europul status, mă uit, da, cohan, samitom, mist, ma, mist, vis, marto, amoțana, roi, hos, rom, ai, hai, sunt leba, și dau, ce, hot, tu-mi ți-ai samuțan, ratmond, da, hot, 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 Marto, ești roi, jos, mașini, jos, ca te beca, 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 ca sarcevnod, opoziției scartiane, bis auțile globale, saciro, bis tundați folos sarcevno, mizne, bis tuista, șemdu, mogoi sa cutare, partiul lehazis, care nu trebuie să ai mocle drumi pasuhot. Da, în mocle, cu un sit, treni poziția, strategia, mașina, bis tuista, irule, bi bigavit, vin să hmama glob, cu irodis, saciro, erti, didi, ertoba, rusuli, regimi, sina, plec, svagam sa o liararis. Pleve bi sama sučueneps, practica sama zgubneba, sinare gamut, tukana, na gamut stile, bas romelic, gaviare, tam tom, didi, opozițiuri ertobis gareșe, rasat scuia, dar unis mizani tunda i-o rusul regim, ce am ușorba, es ver mohteba. Da, și MDG arcevnebi. Nu mă hure, tamas rogor, ce fei ulebri, arcevnebi, rusat met, cuen, schoebi, șef di vart, ertmanic, vei pa e crebit, idee bit, da, halhi mere, am idee bit, an, da, irebe bit, an, vin, viti, moi, hible, ba, marti, va trebui cuat, ho, azlev schmaz. Es arari aseti arcevnebi. Es aris arcevnebi, arcevnebi care referendumi ruset sada Europa șoris. Ei, zic neba, referendumi, gwinda ce în rusetii scând asla, cartul i-o snebit, tu gwinda ce în tasa uleti scând asla. Amitom, saciruia, erti didi, ertoba, romnița ce în rusul regim smovișor, romnița ce soplios dava na heptul, ce în democratul girebule pe biserit gulivart, europi scând miudivart, da, amis șemdeg, ucua șemdeg, arcev nebșir, hatkma unda, upro concurentul ligare mu, ihneba, da, ih, zustat meet, cu en schobi, da, upiri spirdebit, zustat, ertmanețru, ai meia se picrop, tu ai ce mi-i hedvit, gada sa hadi, am de unde ai fost, cu hedvit aseti, džanda cu aseti, unde ai fost, iseti, ganat leba, da, șemdeg, magram, amaze, ai hat unda, vi se upro, da, hals gau, gibno, zuzoga, da, rahed, webi, gau, hatkma unda, da, amaze, ce-am colan, stilot, magram, Rusul regimis damarțebis. Recepti, esaris didi, etianoba, regimis ceamosașlelat. Talian didi madluba, pascobis, Sergo Cehlade, susmedit, birda, birda, și tristu mariari, summit, trista, strulebuli, ce ne-ți mai zramdeni, medreșe, șeftabit. Madluba, nu vă urăt, ne-am condus.